და ვითარცა მიახლეს იერუსალემს და მოვიდეს მთასა მას ზეთის ხილთასა. Машин царавлина Иесу орни моцафетан мистадан. Дарква мат. Царведит дабаса магас, ромеларс цинаше ткуенса. Да мехсеулат хполот вири дабамули, да кицве мистана. Ахсенит, да момгварет ме. Да укету вин мегр куас райме, ткен аркут, витармед упалса ухманегени. Ule moțafeni îi țarvides da cu secret, vitar cau brzana mat Iesu. Da mohgoare sviri îi da kitsvi mistana, da tasches mas seda samuseli, da tajda mas sede. Da vitar ca șevi da îi Ierusalemt, șeidzra kavaki îi oveli, da it oves vinas es. ათი წელიწადი ერთად ვიზრდებოდით. ძმასავით მიყვართ. Წერაკითხვა მე ვასწავლე. მაგრამ კი სიყვარულის წერილი მომწერ. ოცნა დამიპირე. ხომ იცოდა რომ არ შეიძლებოდა. რატომ ქნას? რატომ დოდა? ჩვენი დაძმობა რა დგას წინ? Mas midi khar Nikola. Rakhna khalbatona momtsinda shimjdo. Said gagitsevia shvilo. Khalakshi mivdivar khalbaton. Mamasheni chvens venakhs uvlida. Sopelshi daqraws. Tsadish soplat amuls mikhet. Me mitsis mushar gakhvar khalbaton. Satsqalma deda shenma sheni tavi chven chagvabar. Чемс Никола су патронет. Калакши мивдивар калбатон. Так и аришли? Цати. Кфаравдес минда Георги. Thank you.
გამარჯობა. აბა ერთი მეუქნეს დამიძა. ეხლავე. Шава. გამარჯობა. გამარჯობათ, გამარჯობათ. მობრძანეთ. ისე დიდი ხანია ჩვენთან აღარა ყოფილხარ. მართალია, მართალია. მობრძანეთ, აი არ დაბრძანეთ. ეს კაცი ჩემი მეგობარია. მხატვარია უცხო ქვეყნიდან. აბა შენიც როგორ გავიმასპინძლდები? ეხლა რა ყველაფერი იქნება. აბა ყოლა. Spuri și am zgau mărgeos. Hei, fi de drost areba, nu mă gacolot fărmerte mă. ეს რა არის? ჟირაფი. მოკვდა ჟირაფი. თბილისის სავას ვერ გავუძვრ. მინდა ხარ? ნიკალამ, განარიცნო. იყო აქ ერთი მღებარი კაცი. მაღალი. ტარანივით ხმელი. მთელი თბილისის დუქნები მაგის მოხატულია. განა ცოცხალი არ არის? მართალი გითხრათ, დიდი ხანი არ ვინახავს. იქნებ ცოცხალია, იქნება მკვდარი. რიყეში ყავდა მაგას მეგობრები. თუ გაინტერესებთ, იქ რომ იხვიდეთ, იმათ ეცოდინებათ, სად არის ანუ როგორ არის. ერთ დროს მაგის დამხატავსაც ჰქონდა თავისი დუქანი, მაგრამ თუთი სოფელი გემივით ქანაობს, წაიწაგიღებს, რომელ ნაპირზე მიგადგებს არავინ იცის. ქვანახატები ხომ არ აქვს? როგორ არ? მა
გამარჯობა ნათლიდე. უი, ნიკალა. როდის ჩამოხდი? აბეთი ჩემი ნათლული მაჩენი. ზონა. ნამდვილი ანგელოზი, მირონი ადამი კარი. დიმიტრი შორს არის. აქვი, ეხლა ვერ მოვა. გალატობს ნათლილდე ჩენი დიმიტრი. საყვარელი ყავს, მთელი ქალაქი მაგას ლაპარაკობს. ძაღლი შინ არ ვარგოდაო, სწავალ სამოვარს მოვიდა. ვიხუმრე ნათლილდედ, ნუ გეწყინება. შენი ციმე ვინაო? ნათლილი. ნათლიას გაუმარჯოს. გამარჯობა დიმიტრი. კითხავს დარჩები? საქმე მაქვს შენთან. რჩევისთვის მოვიდა. სოლის ხო ხარაპია? შენისთანას ვინ გაყვება? რაინც რა საქმე გაქვს ნიკოლა? სამი წელია ბორბლებზე ვდგევარ. მომბეზრდა მატარებლის რახრახი. ორთქმავლის კიელი შორიდან არის კარგი. ცოტა ფული დავაგროვე. შენ ჩემი ნათლი მამახარ. მეტი თქვენი სონას ნათლი. თქვენზე ახლობელი ამ ქალაქში არავინ მეგულებს. გავხსნათ დუქანი, ვივაჭრეთ. შენ შენ ცოლს დაარჩენ და მეწერტკაცად შევალ ამ ცხოვრებაში. სათავნო ფული. სათავნო ფული ჩემი იყოს. რომ გამდიდრდებით. დავდგამ ერთ ხის სახლს. აღლობზე ქალაქს რომ გადახურებდეს. ვიყიდიებ დიდ სამოვარს. მოხვალთ თქვენ. სვათ ჩაი და ეს დრო მოვიგონეთ. მეტი რა უნდა ადამიანს. ესრეები. ესენი გვაძლევენ ნათლი მამ. რძეს, ყველს, ერბოს. ხალხი იტყვის ნიკალასა და დიმიტრის დუქანში დახატული ძროხებიაო და მეტი ხალისით მოვლი. შენი ნახატებია? მაშ ნათლი მამ. ცოტა მაცადე და სულ ამაზ რქებია ნირმებს დაგიხატ. ესეც პირველი მუშტარი. ერთი წავე ხელი, ერბო, მაწორი, ერთი ფიჭა, ოთხი აბაზი და უზალთონი. აბა კარგად იყავით, ნახონდეს. ეგიცი ვინ არის? არა, არ ვიცი. თავად მაყაშვილის მზარეულია. რასამ? მას. ეგეგრება ნიკალა. ეხლა მოვა. მოიცა! მოიცა! ისე გვალაფი ყარგა.
ეგრაღად გინდა? სოფელში ვერ მივდივარ ნათლიმამ. აქ გავშლი, წამოწვედი მეამენ. ეგრებ არაკა სულწაგვიო. დამაცა ნათლიმამ. მე როგორც მინდა ისე ვაჭრო. რა გინდა? კიდევ ნისიაზე მოხვალ. შვილო ნიკალა, ოთხარი რომ ხვალ ჩემი თედა ჩამომადა, გაგისტუმრეთ ყველავას. ხვალ მოდი, ხვალა. ესა ხვალა ვაჭრობს. ადე ნიკალა გაიღვიძე. მიწას ველი არ დაგცადოს. ადე ნიკალ, რა ჩამოგივიდა? აქ როგორ მომაგენით? სულ კითხვა-კითხვით მოგძებნეთ. ჩვენი ნიკალას დოქანი სადად გას თქო? მერე და გითხრეს. გითხრეს, მარ გითხრეს. მთელი ქალაქი იცნობს ჩემს ძმას. შენ როგორ ახარ ფეფი? ხომ არაფერი გიჭირთ? ბავშვები როგორ არიან? როგორ ვიქნებით გამოყრუებული? სიღარიბეს დაუდგეს თვალი, თორემ აქამდე უნდა ვიყო. ჩვენი ჩამოსვლა გია მანიკალა. რა სამბო ფეფე? ცოტა ღვინო წამოიღეთ. ჩვენი ვენახის არის. დანარჩენზე კახეთში პური წრეულს სულ არ არის. მეხლავ მო. გამდიდრებულა ჩემი ძმა. ხედავ რა ფხა გამოუჩენია. ماشي. აბერტი ვკითხოთ რა სიტყვის. აკეთა რო ფქვილი წავიღოთ. ჩვენთან გავყიდოთ. ჩვენც მოგებას ვნახავთ. არც ეგიზარებს. იმას ვამბობდით. როგორ დავაშკაცებულ ხარ? რა მარიფათი გამოგიჩენია? ماشي, რა გეკონა? ეხლა არი კითხავ რაზე ჩამოვედი? დიდარი ხარ თუ ღარიბი, ჩემი სისხლი და ხორცი ხარ. შენი ავიდა კარგი, მეც მეკითხება. ფული ფულია. დღესა გააქვს ხვალ, შეიძლება ცარიელ ტარიელი. მაშ. სხვა რა იყოს? უშვილოდ ხომ არ გადავარდები ამ წუთი სოფლიდან, აჰა? მაგას რაზე მეუბნებით? წუთი სოფელი ვირის კუდივით მოკლია, ნიკალ. შენი დროც დადგა. გეყურებოდეს, კაცო. რისი დრო? რისი და ცოლის თხოვნის. ვირცხები არა მოვიდა და თავი პატარა იყო. ქალაქელი გაბრანჭული, გაფოლორცებული ქალი შენ არ გამოგადგება. შენი მიწისა და შენი საფერო უნდა იყოს. ერთი ზორბა ჯანიანი ქალი გყავს შენთვის. ზოგი შენ დაგეკარგება. მოდი ამ ჭიქით იმ დედალ ხოხობს გაუმარჯოს, რომელიც ბუჩქში ზის და არა იცის რა. ამ მეორე ჭიქით იმ მამალი ხოხობის საძელო იყოს, რომელიც ნიამა ატარა, ატარა და იმ დედალ ხოხობს გვერდზედ მიუსვა. ჰაი! მოვდივართ მოგვიხარია, მოვკავ დედალი ხოხობი. Oh, Lord, oh, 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 oh,
Avat cu. Vino, vino cu gata. Ამხანჯლი დავკარ ჩემს იძეს. არ დავინდო, ხელს გამომჭრი. რა მოგივიდა? რა გაგვიდებს? გასწია ხანჯალი. მომატყუეს ნათლიმა. უნამუსოდ მომატყუეს. ქორვაჭრად მაქციეს. საცოლე ერთი ხეგეჩა ეღა შეომაჩეჩეს. გამამასხარავს. მოგატყუეს არა? ახია შენზე. მაშ ახია ჩემზე. მაშ აღარ ვიცი როგორ მოექცია დავაჭრებულ ქვეყანას. წადინა თლიმამ. შენც აღარ მინდიხა. ნიკოლას გაუმარჯოს. რა მოგართვა მაყაშვილის მზარეულო? ერთი თავი ყველი. ერთი კილო ერბო და ეს თაფლი. ერთი ჩამოგარ სულ რამდენისა? ხუთი მანეთის. რა ალავია? ამდენი არასდროს არ ყოფილა. ეხლა ეგრეა. ეხლა სვანი ხრია და სხვა საზომი. თუ გინდა აიღე და ფული დახლზე დადე. თუ არა და ხომ ხედავ რამოდენა კარი აქვს ამ დუქანს. თუ შემოხვედი ვეღარ დახვალ. შვილო ნიკალა, სად იყაია ქამდინა? ხვალ ჩემი თედო ჩამოდა, სულ ერთენად გაისტურებს იმ თქვენ ვალსა. ანდა რა მოუვიდა იმ ჩემ კარგ შვილსა? შეხვარ მეტყვი ჩემო ნიკალა. წაიღე დედი, წაიღე, რაც გინდა წაიღე. შენი თედო ჩამოვა, განარჩამოვა. მოდით, მოდით. ყველაფერი წაიღეთ. ეს კიდევ შენ.
შენც ხომ გიყვარს თბილი თაფლი? Dacă დუქანი. O, da, ucure. E mai scurat să mă gapidi. Gapidi, da, tu ar gapidi. Da, lux. Rasa de gaire. Așa n-am băut viță, tamar de doplisă, da, șută să plăbi. Ești mărtă ce nu da viță de. Tare minu e urtă mână gaigăr, de șercu ne simți minde adică. Baba ce mă gălde mă stăl, îmi gălde și hurelia. Îmi hurelit gau hal velze, s-a dat mă dam jam dreia. Dam ze, arăsă de sarcea distul. Aică o filă ori e sarcă dam. Ехла ве цавидет, да мовнахот из саплавеви. Ехла хамеја, Никола. Спадро си ус. Е, ез гмерт мадри зилос. Квела даго не були. Да давро домили адамијани. Умо цало дарченили, квела крио були. Сата цхоре би саган. Гача грули ми икос. Gmeti iqos imisi komaki. Gaumorjos, svindis, namus, adamianobas. Mash mobzon chven Nikolas nakhadebi, a? Zalian. Tu tkenam surat sheelevit, siamovnebit viqidit. Magram ჩვენ თვითონ მხატვრის ნახვა გვაინტერესებს. იქნება უჭირს. დაგახმარებით. Ნიკოლას ფული რა თქმა. ფული რო ზომებოდა კი ჰქონდა კიდეც. თქვენგან მაინც არ აიღებს. ძალიან ამაყია. ამიტომაც გრაფსე ძახია. თქვენ არ იცით სად შეიძლება იყოს ახლა. აბა რა გითხრათ? დადის ქალაქში. რომელ კარს დააქვს? საიდან სარაიმში? Марто კაცი ჩამაშია ზბრალია.
Raz dam dure bichar am khekanas. Modi eti chikaguino mains dagvilie. Supra dagvilotse marto gatsu. Dagtskevle mains. Ram dagadardiana. Rachia geqvis magus. Vitkhari gabiziare. Chvens gatsni var. Ikneb gagigot rame. Egre marto ragalevs am tuti sopels. Când scar campanie este ca un mărcius. Am arăt perigat de săhate. Modi Nicola, modi. Modi ești din dami hate. Am gama greu să vă pareb de iulat gama. Așa se, ho? Ho, Hegri. Acrum de gindă. Ho, Rubi. Uremi dau tovară? Da, doi. Să dădu. Ai gătit mi-ita. Mă ho gîțcari, țitele care bine mi-ți. Mașin țitele care bine. Ițirați pentru. Ce n-am sac mi se ara peregheți. Face arihă. Dacă și da de chidă, i face. Nico, ce poți anțali? Modi ce-mi tăi mă gemă gireta, Nici. O tăx mă gțem dat ansat smels. Cu ira și ertxil abă nu gecneva. Tgeși ce are caguino. Gai cine șem tu scula bă da, îți hovri a cheinat. Ce-mi stăc mă zrumur ce bi? Im xadre, arăz da gișli. Morgile, sverda vinde pcola. Averti, guacene, rogore biwart. Thank you.
მოხედი ნიკა. მე ბევრი ვიმუშევე. და ეხლა ისვენა. Suqurep Nikol. Dalia da Morchi. Neta, am kveqna taraghi. Randennia beg. Kvian davlio, kvian kam proses tsuti sobeli. Adre davlio da Morchi qvelapers ek verkadan itsqedi. Da magaze davfikreb. Dalia Nikol, Dalia. Ralia este tuti sofeli da. Și ți-a zan bar și una mi-a huidem asta. Agmar ci apă. Agmar ci da apă. Sfana era tu erga udle. Agi su cuh matri. Vici, ca n-ar vici mie go, mă gram. Argam un discuie bivite. Ușnut ca veci chiri helsi am ca umați ca tuti sofeli. Arțam clapas, da ați marcins. Soli moiqane Nikola. Mokhedavs, mogivlis, shvili geqoleba. Erti saxeli shens dakcheba am kveqanas. Ratom argina kats. Ara, ara. Sada mak bavshis chkhavils tavi. Art soli mind artshvi. Gavalerti, bakhshi gavili.
Araki damiski pego. Ixchir. Eseni, Nicolas, საუკეთესო სურათებია. Აი ეს თავადები რო кайფობენ, თავისუფლად არის სამი თუმანი. Ისკი აქტრისა მარგარიტა. Ეს ის ხალია, Nicolas რომ უყვარდა. Sunt Nicolas Nahate. Am avut schoda titolul ca te să mă sahatare. Hai, covadu, raga cu bret. Echla, ce ai de curat? Te te sunt din bagat. Vadu! Hai, vadu! Da, mă ne vezi, Ardahlar, testele cu ecana. Rai, cu vanu, vine pe argat scrin. Am nevestut zima hartare. გამარჯობათ. გამარჯობათ. თქვენ ახართ ნიკო ფიროსმანაშვილი. დიახ, მე ვარ. მთელი ქალაქი მოვიარეთ, დაი, როგორც იქნა მოგაგენით. ჩვენს მხატვრები ვართ. აღტაცებული ვართ თქვენი ნახატებით. სადაც არ ვიყავით, ყველგან თქვენი სურათები დაგვრდა. ბევრი მოგისწრიათ. იცით თუ არა თქვენ, რომ დიდი მხატვარი ხართ. მალე თქვენს სახელს სხვა ქვეყნებშიაც გაიგებენ. ნიკო ფიროსმანაშვილი. დიახ, ნიკო ფიროსმანაშვილი. წავიდეთ უშენ, მე და შენ წავიდეთ და ვეძებოთ თამარისა და შოთას საფლავებს. Cum ți-a văzut ușenii? Ți-a văzut, Nicolae. Cum gaxofi scurele cu deși? Maxofi, regular maxofi.
ერთი მაჩვენა როგორი აკლდამები აქვს იმ დათელ ხალხს. ის მეორე მაჩვენა სადაც მზე არასოდეს ჩადის. მოდი დავლიოთ უშანგი მათი სულის გასანათლებელი. კიდევ ერთხელ დავლიოთ. სიკვდილი აღარ მინდა უშანგი. მეც მინდა უცქირო ამ ძეს. ეხლა სხვა ქვეყნებშიაც მიცნობ. ერთი სახელი მეც დამჭებ. ვინ არის აქ ნიკო ფიროსმანაშვილი? აი ხო ხედავ, ჩემს დასაყვანად მოვიდნენ. ბატონებო, დღეს ჩვენთან სტუმრად იმყოფება ნიკო ფიროსმანაშვილი, მხატვარი, რომელიც დიდი ხანია ცხოვრობს ჩვენს ქალაქში, მაგრამ მას დღევანდლამდე არ ვიცნობდი. მრავალფეროვანია ბატონ ფიროსმანაშვილის შემოქმედება. მის მიერ მოხატულია თბილისის მრავალი სარდაფისა და დუქნის კედლები. ჩვენ წინ იშლება კახეთი, მთელი გალო დღეობა. თბილისი და ქართული ისტორია. თამარ მეფე, გიორგი სააკაძე, შოთა რუსთაველი. განსაკუთრებულ ნიშს იჩენს მხატვარი ცხოველთა და ფრინველთა ასახვაში. აღსანიშნავია მისი ლომი, ირემი და ჟირაფი. ჩვენ საყურადღებოდ მიგვაჩნია ბატონ ფიროსმანაშვილის შემოქმედება და საჭიროდ ვცნობ მისი ნამუშევრების შეგროვებას. თვითონ მხატვარი რას იტყვის? იცით რა ძმებო? ავაშენოთ დიდი ხის სახლი ქალაქის შუაგულში, ყველასათვის რომ ახლოს იყოს. ვიყიდოთ სამოვარი, შევიკრიბოთ ხოლმე. სვათ ჩაი და ხელოვნებაზე ვილაპარაკოთ. ყურადღება? Thank you.
Ui, Nicola Chamusula. Sada hați mă o acam. Modi, Nicola, șeșe modi, dai sve. Gide vreo ceamă văd. Ახალ ხილის გუთანს ჩამოგიტანთ. ოღონდ, დიდრებს, არათხოთ, ეს ბაკები არიან, ახალ დაგიბრუნდებით. Გამარჯობა. გაგიმარჯოს. შენები არია? ხო, შენები არი. აკისარტოს ხმერთმა. მადლობა. Vanu.
Gola! Gola, Nicola var! Hatvari, Nicola'yı! Meriç'im gere gildi. Yık abi Nicola'yı. Ambavia ce-mi stau. Asta am zis Mariu n-am itrat. Dacă țineți, Nicola. Gază și cata s-a uit gamă hătăs. Hello, badagi tunes. Șenzi ambo pe zakon ne-mi zvera hătăs. Da, istau luț mobilă. Șens Han și Mhops, ide pe vri șepna și uțlie. Orpiulis. Aș. Aș harat amigdez. Rada ușa. Rada poeți o nărce. Isin impir te bode, nair daire, stit sa sa hlev, store, ne mati ara min do dara. Ogor sa cam des mih nas da mi tesia. Isev knav da tezo. Čem kvehnis meti patoni ar polia da arc me voleba. Mehateboda da mec hatavdi. Zvinda Gheorghi, matrahit matgataze. Da hate, Nicola, da hateva. Gana e greare, ho? Vano. Vego. Visras ușoare, diavet. Maș treisnere am domara și unda vego. Da e xirțhili unda mihe hotez gisers. Samprot mohvedi tu samprot. Aparatuna vigot kveni mderi. Samprot mohvedi. Lado var, hatu ari. Argaxo vart.
ხოთ მობძანდით აგერ აქ დაჯეკით აი ეს არის ჩემი ოთახი იქნებ ერთ პატრან აი პური წყალი ახალია ცივია იმუნათი რომ არ ამაკი არ მინდა მადლობთ გახსოვ თქვენთან რომ ვიყავ მხატვრებთან აქამდე ვერ გამიკია მაკედი თუ მაგინებდით ალბათ მაგინებდით გაზეთში გადასავით რომ გამომხატოთ არა ამას იმითო გერო ამბობ რომ გულღვაძლიანი ვარ მართალ გითხარ დამავიწყდა კიდეც ბატონო ნიკო თქვენს გეძებდით ყველა სახსოვ ხართ ოღონდ თქვენი კვალი გვეკარგება ხოლმე თქვენ ამბობთ რომ ზოგს ვახსოვარ და იქნებ უპარ ვარ კიდეც ანდა რათ უნდა მეჭავრებოდე როცა ნებათვის არან დამიშავებიერა ისინი მხატვრები არიან მეც მხატვარი ვარ მთელი თბილისის დუქნები ჩემ მოხატულია განერთ ხატვას შეუძლია ხელი შეუშალოს მეორეს ზერო ამოდის რატომღაც მიხარია ხოლმე თვარი შუკი კი სევდა სამგლის არა მე იმ ხატრებისა ვერ აკავიგერა ისინი სულ სხვა რამეზე ლაპარაკობდნენ თქვენი სახელი ლადოა დიახ ლადო ბატონო ნიკო აი ეს ფული მხატვრებმა გამოგეგზავნეს მართალია ბევრი არ არის მაგრამ ამით შეგიძლია ცოტა ხანს იცხოვროთ იყიდო საღებავები და ყველაფერი რაც საჭირო მუშაობისათვის მეწავალ ბატონო ნიკო ცოტა ხანს კიდე ვიყავით ანდა წავიდეთ სარდაფში დავლიეთ მე არასამ ბატონო ნიკო წავიდეთ წავიდეთ იქ ჩემი ერთი კარგი ნახატია Как? Эрти, саукетесо хуйдо дагвис. Эдалад. Чепс, змаса да мегобар. Какай, дэчэ, минахати. გავყიდე ნიკოლა გავყიდე ერთ რუსი გადამეკიდა და ეს გავყიდე აბა რა უნდა მეკ მეცალ ბატონო ნიკო არ წახვიდეთ მე თქვენთან ყოფდა მინდა ანდა წავით უკვე გვიან გაიყო ნიკოლა რას მემალებ რა ეგეთი ცუდი კაცი მე ვარ
Zuti sopel ma gamzi randibit. Meshen gagzi. Mironi verdagi pas. Sheni natruli rom agarari. Moku da solo. Zuti kheli mkondia natlima. Nicola. Mașase, Nicola. S-a rămas da fatal. Arga mugi și odgare. M-am dus pe și pe la ferie de asfalt și de go. Rame tu de rugă. Fangi de mogă. Hop, hai, da, ca ta ar barge. Helia ar be borcile. Nu ești și nie. Adgum am de sami predacci. Unde mu asul?
Nicola! Nicola! Romeli xar. Akra saket. Kudebi. Radro sigdilia, Kristi avdga xalqi zeimos. Hadi.